ხრარს 900-ზე ნათიალაძე შულთან ერთად საღამოში დობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. იქნება თუ არა ქვეყნის პირველი პოლიციელი სიის პირველი ნომერი, ნაციონალური მოძრაობა საკუთარ სიას სიურპრიზად ტოვებს. არ მაქვს უფლება და არც სურვილი, რომ დროზე ადრე განვაცხადო სიების შემადგენლობა. პირველად მე სულს გავსი რა. აი კატეგორიულად ვერაფერს გამორიცხვა. და არაფერს გამორიცხვა შეიძლება. ხუთმაგი ჯარი მანყადაღა კოალიცია ქართულ ოცნებაში შემოვალი პარტიები კონტროლის პალატამ სამართალ დამღოვებაც ცნო. დასვენება ზღვაზე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტობის სანაცვლოდ, რას ყვება სტუდენტი, რომელიც ანაკლიაში ვერ მოხვდა. რო ვიკითხე რომ რატომ ვერ წავალთ, მითხრა რომ ნაციონალურ მოძრაობაში უნდა გავწერიანდეთ, ამ შემთხვევაში შეიძლება რომ წავიდეთ. სის რომელი ნომერი იქნება ვანომერაბიშვილი ქვეყნის პირველი პოლიციელი, შესაძლოა ნაციონალების პარტიულ სიაშიც პირველი იყოს. ამას საპარლამენტო ოპოზიციის გარდა თავად უმრავლესობის წევრებიც არ გამორიცხავენ. მით უმეტეს რომ შინაგან საქმეთა მინისტრი აქტიურად მონაწილეობს ნაციონალების წინასაარჩევნო შეხვედრებში, თუმცა ვანომერაბიშვილის სიაში ყოფნა სულაც არ ნიშნავს რომ ის დეპუტატობაზეა თანახმა. შესაძლოა შინაგან საქმეთა მინისტრმა უბრალოდ ლოკომოტივის როლი შეასრულოს და გამარჯვების შემთხვევაში მანდატი სხვას დაუთმოს. სხვა შორის ძალიან ბევრ ახალ და საინტერესო სახეს ნახავთ სიაში. მართველი გუნდი საკუთარ საარჩევნო სიას სიურპრიზად ტოვებს. იქნება თუ არა ამ სიურპრიზის სიურპრიზი მისი პირველი ნომერი. საპარლამენტო უმრავლესობაში არ გამორიცხავენ რომ ნაციონალების საარჩევნო სიაში შესაძლოა ვანომერაბიშვილი ვიხილოთ. კატეგორიულად ვერაფერს გამორიცხვა. და არაფერს გამორიცხვა არ შეიძლება. ეს ნაწილი გაინტერესებთ ყველაზე მეტად თქვენ ალბათ, ხო? კატეგორიულად გამორიცხვა. როგორ უნდა გამორიცხოთ რაიმე კატეგორიულად? აი უკვე მკითხა თქვენმა კოლეგამ და პირველად მესმის გავსი რა. აი. მერაბიშვილის საარჩევნო სიის სათავეში შესაძლო მოხვედრის მიზეზად საპარლამენტო უმცირესობა ბიძინა ივანიშვილს ასახელებს. ყავს ოპოზიციური ლიდერი ივანიშვილი კი, რომელიც მერაბიშვილის მიმართ ყოველთვის ლოიალურად გამირჩეოდა თავის გამონათქვამებში, ეს მას დამატებითაც თქვა პოლიტიკურ წონა ალბათ შეძინა და შეიძლება ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერების თავში, ამიტომ მე არ გამორიცხავ რომ ეს ადამიანი მართლა იყოს პირველი ნომერი სიისა. ძალოვანი უწყების ხელმძღვანელი ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანიაში უკვე აქტიურად მონაწილეობს. რუსთავში პედაგოგებისა და თბილისში ლაზურის დარბაზში შეხვედრის შემდეგ ვანომერაბიშვილი რამდენიმე დღის წინ ანდრია ურუშაძესთან ერთად საბურთალოს რაიონის მოსახლეობასთან შეხვედრაზეც გამოჩნდა. დღეს ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად სირცხვილის გარეშე მოვითხოვოთ ჩვენი ახლობლების და ნათესავების ასე ვთქვათ განთავისუფლება. საარჩევნო და პოლიტექნოლოგიების ცენტრის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სია ოპოზიციის ძალის დემონსტრირებაზეა დამოკიდებული. კახაკახიშვილის სიის სათავეში მერაბიშვილთან ერთად არც საქართველოს დღევანდელი პრეზიდენტის გამოჩენას გამორიცხავს. თუ ნახავენ რომ არჩევნების პერიოდში გაუჭირდა ნაციონალურ მოძრაობას, ალბათ უნდა მოიძიონ ასეთი ოდიოზირული ფიგურა, ან ბატონი ვანო, ან რავი თვითონ მიშა შეიძლება გადადგეს კიდევაც და ყველაფერი გააჩნია, რამდენად დაუშვათ ექნებათ იმის განცდა რომ შეძლებენ მოგება არჩევნების მოგებას. მართველმა პარტიამ ოფიციალურად საარჩევნო სიისა და მაჟორიტარების მხოლოდ რამდენიმე კანდიდატურა დაასახელა. კანონის მიხედვით ოფიციალურად დასახელების შემდეგ ვანომერაბიშვილის თანამდებობის დატოვება მოუწევს. კონტროლის პალატას პარტიების შემოწირულობათა კანონიერებაში ეჭვი შეაქვს. ეჭვმიტანთა სიაში ოპოზიციის გარდა ამჯერად ნაციონალური მოძრაობაც მოხდა. საუბარია იმ პირებზე, რომლებიც ამავე ხელისუფლების მიერ თავის დროზე ორგანიზებული დანაშაულის ბრალდებით იყვნენ დაკავებული, მოგვიანებით კი ნაციონალური მოძრაობის შემწირველები გახდნენ. მოგელაძის უწყებაში აცხადებს, რომ მონიტორინგის პირველ ეტაპზე შემოწირულობათა ის კატეგორია გამოვლინდა, რომლებიც დამატებით გამოკვლევა საჭიროებს. კონტროლის პალატა მართველი გუნდის იმ შემწირველებით დაინტერესდა, რომლებიც ორგანიზებული დანაშაულების ბრალდებით იყვნენ დაკავებული. ნეტგაზეთის მიერ აღმოჩენილი კრიმინალური წარსულის მქონე პირებთან ერთად ნაციონალური მოძრაობის საეჭვო შემწირველების სიაში კიდევ 4 ადამიანი მოხვდა. ნაციონალური მოძრაობა მხრივ არ არის გამონაკლისი და ჩვენ რამდენიმე შემთხვევაში ვიხილეთ, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობაც იქნა დაჯარიმებული. კონტროლის პალატა მართველი გუნდის გარდა სხვა პარტიების შემოწირულობებსაც გამოიკვლევს. მათ შორის თავისუფალი საქართველოსთვის 6 ფიზიკური პირის მიერ 177,000 ლარამდე ოდენობის გადარიცხვას. დიახ, მე მთელი ცხოვრების განმავლობაში მუშაობდი, მუშაობ როგორ ვაგროვებდი და ეს კაპიტალი რაც მაქვს, წირავ ამ პარტიას. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ეროვნული ფორუმის შემოწირულობებს უნდა შეისწავლოს. ავთანდილ დავითაძეს სიაში მის შეყვანას წარსულში ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას უკავშირებს. მე მათთვის ყოველთვის საეჭვო ვიყავი, იმიტომ რომ ალბათ რახან მათ თავის დროზე ვეხმარებოდა იციან, ხო? მე რასაც რა შემიძლია აქაც გავაკეთო.
Կոնտրոլիս պալատա կոնսերվատիվուլի պարտի իշամ տխոյաշի խուտի պիզիկուրի պիրիս մեր ոտխմզծ խրամետի ատաս լարամ դե ոդենովի շեմոցիրուլովը սամոցմեպս։ Կոնտրոլիս պալատամ ամուցմոս նացիոնալուրի մոծրավիս Սախսրեմ իր ոմելից ալիանց կանդալուրի պակտեմի տարի կաջերեպուլիր, ոյսին ինչեր իչեր են ադամիանևստա, շեմ դեկ ուշով են իմի սապասուրադրոմ շեմոցիր ուլովեմի շեիտանոն նացիոնալուր մոծրովիս անգարիսի։ Պինանսուրի մոնիտորինգի սամսախուրի կարդուլի ոտնովիս որի շեմումցիրուելից սա ինտերստա։ Վաչորիսա մոջադրակ ես ուրով ազմեի պարաշվուլի ռոմոսեց կուալիցի սանգարիշը որմոցի ատասիլարի եկուս կադարիցխուլի։ Սասետի վարավուդիս Շեսաստով սիաշի ախալի մեմարջոյան էպիս էրտի դա ռեսպուբլիկուրի պարտիս որի շեմցիրուելից մողթա։ Շեկիտ խոզետուր ատոմ շեիկանիս ես պիզիկուրի պիրապիս սայջվ շեմցիրուելթա սիաշի կոնտրոլիս պալատիս գամ պասուխի Կարդուլոցնը բաշի շեմավալի պոլիտիկուրի սուբյեկտավի շասազուլա սադահոտ անխիս խուտ մագի ոդենովի դաջարիպն են ան մատ անգարի շեպս խադաղադա էդո, սավարյա որ միլիոն նախևար լարզը, ռոմլիս արգադաղթի շեմ տխոյաշի Հաշեմ տխովաշի դահադև են կադաղաս պարտեի սանգարի շեպս։ Իրվել հետապս է սակալակոն սասամարդլոս ապսորմոս դարվասահատի ադի վադա իմիսպիս ռոման դարպակովիլոս կոնտրոլիս պավատիս մոտխովնան ուարի ուտխաս Սասամարդլո դաղադաղեմց, ռոգործ կարդուլոցն է բաշի ացխադեպեն, դաղադաղեմի շեմ տխովաշի, իսինի արջեմն էպշի մոնյածի լեղոված վերմի իղեմեն։ Սայրտո ճամշի էկուստղիանի պրոցեսի արիս, ռոմլիթաց պոլիտիկուր կուալիցիաշի շեմավալի պարտեևի դա ախլովիտ որ միլիոն նախևարի լարիտ տաջարիմ դեպիան։ Ամիս շեմ դգոն պրոցեդուր թու շուջի տղիսվադաշի արիքնել նեբակ ոպլովիտ աղսրուլելուլի պարտի էվիս միր ես գադացպոտիլելա, խելի սուպլելա սեքնելա շեսած լեպլովա դաղ ադաղոս ամպարտիատ անգարիշեպի, Հելի սուպլեմ այպրդուս բձոլից ծեսեմիս գարեշ է, ամից պոլիտիկուր կոալիցիա կարդուլոցնը սարջոնու պրոցեսի մոնածի լովս ու գրձալով են, ռատգան դաղ ադաղեպուլի անգարիշիտ պարտիը սարջոնու կամպանիաս վերգահագրծելեպս։ Ախլովիտ էգտգեշի գայիրկովա, դաջարիմև թուարա ասետքվատ, դաջարիմև թուարա, ջեր սակալակո սասամարդլով շեմ դեպուկ է, դատոր թուարա, սապելացիո սասամարդլով ասետքվատ, սակալակո սասամարդլով զգադացկոտ է լասի, դա դաղադաղ դեպ Մադլոբան ոդր չաչուա սավոբրով դապ իրդապ իրետրշիպ, իրադատ ուզրունվ էլ կոպրոմ սարջովնով պրոցեսիս գաղալբ է բիսադա մոգրտամնիս նեբիս միերիմ ծտելովա կանոնի սրուլի դացույթ դայի սաջոս, էս դայի մախսորոս խոյլամ, ամի Հոլամունդա իտոդեցրում զգավսիմ ստելովեմի արգավա, սարջոնով պրոցեսիս մոգթանվա անքարդուլի դեմոկրատիիս գիտվա առավիս գամովա, սակաշուլ դղս ագրեսի ուլի իղո։ Հոգործ վիցիտ խելամ, մոմովոլի արջոնևի կատամցխետի իստորիուլի մոմենտի իքնեպա, այդ իկ կատացխետան սակարդուլորու կատավա, իրաղաց ռուբիկոս ռոմլից իկիտ մասուկան վերավին ու վերարմուապրունեպս։ Պիրվելիք ձանունի ձալի է մարդիվիա, դա կոյլաստույս կարգատ գասակեպի ունդա իխոս, մի արդա ունշեպ, իմասրով ինմեմ կիտխույս նիշնիս կոյս դաղակենոս չյենի դեմոկրատի ունի ինստիտուտեպի սայի մետովա։ Պիրադատ ուզնողով իմասրով սարջինով պրոցեպիս կաղալբեպիս դա մոգտամույս նեպիս մի ենիմ ստելովա, կանոնի սրուլի ձալի դայիսաջոս, դես դայիմախսորոս խոլա։ Հոգործ վիցիտ, կասուլի թույայիպիս գամովաշի, կարգովոլի պոլիտիկուրի ձալևիս ծարմուադգելիմա չատվալ ես, որով շեսածլեպել է ուտիպարի ագրեսիտ, շետայույս գանխործիելիմա կանոնի երս պիսադա սամարդլիանի արջոնևիս պրինցիպևս։ Մատ մոյն դոմ ես, էչքոյս դաղակենոն սակարտոս սախեմցիպոս ունարի դայիցուաս սակութարի մոգալաքեևիս տավիսուպալի արջևանի սուպլեպա։ Մատ ուկոյ, տավա դիցունի ես, դեղ խոյլա ունդա իծոտ ես, ռոմս գավ սիրծտելով էբ է, արգավա,
ნულოვანი ტოლერანტულობის პრინციპით, რომელსაც ახლა ესე ეჩქესაკერებენ. კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ნულოვანი ტოლერანტულობის პრინციპი იყო მაშინ და იქნება ახლა ყოველგვარი კანონდარღვევის მიმართ, როგორ ვაიძულეთ ეს ხალხი დამორჩილებოდნენ კანონს და ეგოთ პასუხი ხალხისა და სამართლის წინაშე. ჩვენი შეუწყლებელი კურსი მათ მიმართ, ვისაც კანონი არაფრად მიაჩნდა, კვლავაც გაგრძელდება. ეს ყველას უნდა ესმოდეს. და იმ ფონზე, როდესაც ცალკეული ძალები, გადამეტებული ძალისხმევით ცდილობენ ჩვენი დემოკრატიის ყიდვას, ჩვენი პასუხი მათ მიმართ იქნება ორმაგი. ერთის მხრივ ამ ცდილობებს დაუპირისპირდება სამართალდამცავი სისტემის პროპორციული ძალა, ხოლო მეორეს მხრივ მათ ცდილობებს დაუპირისპირდება ჩვენი გადამეტებული დისპროპორციული ნება, რომ მომავალი არჩევნები იყოს მაქსიმალურად გახსნილი, ტრანსპარენტული და დემოკრატიული. ჩვენ ყველანი პირადად მე უზრუნველყოფთ იმას, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ იმოქმედოს თანაბარი შესაძლებლობებით და მთელი საარჩევნო პოლიტიკური პროცესი განხორციელოს ამ თვალსაჩინო ასპარეზზე, რასაც საზოგადოებრივი განშჯა, საზოგადოებრივი დებატები ქვია. ეხლა დღეს რას ცდილობენ? ესე რომ თავი წარმოადგენენ, რომ აქ ვიღაც ავტოკრატების ხედან ამ შენობაში და რომელიც აჩუმებენ ვიღაცას და პირველ ხელს აწმებენ და ლოზინგი არ გვინდა ავტოკრატია, ჩვენ ჩაგრულები ავტოკრატიზმია. რა ავტოკრატია მართლა, ხო არ ბნელა? რომელც არიალ ღია კარებს ვამტრობთ და რომელ რას ვამტკიცებთ? სად არის საქართველოს შეზღუდვა თავისუფალი აზრის? ყველა დონეზე, ყველა ფორუმზე. მე ხო დავდივარ ქუჩაში. როგორც მე ვარ ხელმისაწვდომი თითოეულ მოქალაქეს, რომ მოვიდეს და გამოთქვას შემართ აზრი, ასევეა თითოეული თქვენგანი, ხო? აბზადებენ თუ არა ათონელის 25 ნომერში მდებარე შენობას ახალი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციისთვის. შეერთებული შტატების საელჩოს ყოფილ შენობაში რემონტი მიმდინარეობს, თუმცა მშენებლობას არ ახლავს სპეციალური ბანერი, რომელზეც მშენებელი კომპანიის დასახელება და პროექტის მაკეტი უნდა იყოს მითითებული. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ მუშები პირად საუბრებში მომავალი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციაზე საუბრობენ. ეჭვებს ის უფრო აჩენს, რომ მთელი დღის განმავლობაში მეცხრე არხს არც ერთი სახელმწიფო სტრუქტურა არ ეუბნება, რა უნდა იყოს შეერთებული შტატების ყოფილი საელჩოს ტერიტორიაზე. ათონელის 25 ნომერთან გადამღები ჯგუფის გამოჩენა მშენებლობაზე მომუშავე პირები შეაშფოთა. მუშებმა საუბარი არისურვეს. ზედამხედველი კი ჯერ სამუშაოთა მწარმოებლის გამოყვანას დაკვირდა, შემდეგ შესასვლელი კარი ჩაკეტა. მოგვიანებით კი მშენებლობასთან რაიმე სახის კავშირი საერთოდ უარყო. შენებლობის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანებს ინფორმაცია არ აქვთ, ან კამერასთან საუბარს ერიდებიან. უმრავლესობა პირად საუბარში პრემიერ-მინისტრის რეზიდენციის მშენებლობას ადასტურებს, თუმცა მიკროფონის დანახვაზე მოსალოდნელი პრობლემების თავიდან ასარიდებლად თემას ცვლის. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ გამარჯვებაში დარწმუნებული ახლანდელი ხელისუფალი მომავალ რეზიდენციას იმზადებს. ისინი იმ მიზეზებსაც გვიხსნიან, რის გამოც მშენებლობაზე მომუშავე ადამიანები ჩვენთან საუბარს ერიდებიან. მართალია, დარწმუნებულია ეს კაცი, რომ გაიმარჯვა და პრემიერ-მინისტრად. ანუ პრემიერ-მინისტრის რეზიდენცია? ო, ამა. მაგრამ თქვენ ვინკითხავთ, რომ პრემიერ-მინისტრის რეზიდენცია იქნება? ბონი, მუშები ლაპარაკობენ. მერიაში ათონელის 25 ნომერში მიმდინარე სარემონტო სამუშაოებზე კომენტარის მიღებას მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ვცდილობდით. პრესამსახურის წარმომადგენელი, როგორც თვითონ ამბობს, ამ დრომდე საკითხს არკვევს. პარლამენტის სამჯდომარე კი მეცხრე არც მშენებლობასთან დაკავშირებით, იმიტომ არ პასუხობს, რომ ჟურნალისტების შეკითხვებით მეტის მეტად გადაიღალა. შო საკმარისია ახლა რამდენი? ერთი წუთით ახლა რამდენი კითხვა ხო არ შეიძლება? საკმარისია, გიპასუხებთ დანარჩენზე? ჯო ანაკლიაში საგანმანათლებლო ტრენინგზე წაყვანის სანაცვლოდ სტუდენტებს ნაციონალურ მოძრაობაში გაწევრიანებას სთხოვენ. ამის შესახებ ინფორმაცია მეცხრე არხს თავად სტუდენტებმა მიაწოდა. სტუდენტების ზღვაზე სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს ეგიდით მიჰყავთ, თუმცა სიები ისე შედგა, რომ ანაკლიის ტრენინგის შესახებ სტუდენტთა დიდმა ნაწილმა არაფერი იცოდა. ზღვაზე წამსვლელებს თვითმმართველობა არჩევს და ანაკლიაში სწორედ მათთან დაახლოებული პირები მიჰყავთ.
იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტ მარიამ ჭანტურიას თქმით, ანაკლიაში იმიტომ ვერ მოხდა, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტობა არ მოინდომა. თვითონ დამირეკეს ამ პროექტის ორგანიზატორებმა და მითხრეს, რომ თქვენ უნდა გაწევრიანდეთ ნაციონალურ მოძრაობაში, სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ წაგიყვანთ ანაკლიაში. ჩვენი ინფორმაციით და სურათებში ვნახეთ, რომ მიხეილ სააკაშვილიც იყო ჩასული. მაგრამ რატომღაც ეს სურათები შემდეგ გაქრათ. ანაკლიაში ტრეინინგისა და სტუდენტების არჩევის შესახებ ინფორმაციას არ ფლობდნენ თვითმმართველობის დამოუკიდებელი დელეგატები. ინფორმაციამ გამოჟონა, თითოეულ დელეგატს შეეძლო 4 კაცის წაყვანა თავის სრულვილის სამებრ. ამ შემთხვევაში ჩვენს არჩეული დელეგატებიო ჩვენც ქონდა უფლება, რომ მაგალითად 4 ადამიანი აგვერს ეს არაკანონიერია, მაგრამ შეხო შეგვეძლო. აი მის შესახებ ინფორმაცია არ ვიცოდით. ინფორმაციას ტრეინინგებზე მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების წაყვანის შესახებ პროექტის ავტორები უარყოფენ. თვითმმართველობის ვიცე-პრეზიდენტი კი ამბობს, რომ დამოუკიდებელი დელეგატები თვითმმართველობაში არჩევნების შემდეგ შეხვედრებზე არ გამოცხადებულან. მაღალი აკადემიური მოსწრების ახალგაზრდები, ასევე ახალგაზრდები, რომლებიც მონაწილეობენ უნივერსიტეტის შიგნითან გარეთ, სხვადასხვა კულტურულ, სპორტულ თუ სხვა სახის ღონისძიებებში. ანუ არამას მომა და არაფერი არ გაუკეთებიათ და მე მაშინ ვეტყოდი ამ ადამიანებს, რომ რადგან ისინი არიან უკვე ოფიციალური დელეგატები, ისევე როგორც ჩვენ აგვირჩია ისინი საერთოდ 75000 მას სტუდენტმა, მაშინ მოვიდნენ. ანაკლიაში ტრეინინგზე ვერც სტიპენდიანტი და თვითმმართველობის დამოუკიდებელი დელეგატი ლევან ლორთქიფანიძე მოხვდა. ვერ მათგანს აქვს შეტენილი საგნები, არიან ძალიან ცუდი აკადემიური მოსწრების. აქ ერთ-ერთ კრიტერიუმად დასახელებული იყო ინგლისური ენის ცოდნა. ინგლისური ენა საერთოდ არ იციან ზოგიერთ მაიკ. ლიდერობის ტრეინინგზე პირველი ნაკადი 26 მაისს წავიდა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ღონისძიებაზე დასასწრება სულ 400 სტუდენტი შეირჩა. ადგილობრივი მოსახლეობა გონიოში საროსკიპოების სასწრაფო გაუქმებას ითხოვს. პროცესში ჩართო ადგილობრივი ეკლესია სასულიერო პირები პასუხისგებლობას ბორდელებზე ხელისუფლებას აკისრებენ. ტრაფიკინგის ერთ-ერთი მსხვერპლი, რომელიც გონიოში შექმნილ სიტუაციაზე მედიასთან საუბრობდა, დღეს ხულიგნობის მუხლით პოლიციელის ჩვენების საფუძველზე გაასამართლეს და ფულადი ჯარიმა დააკისრეს. საუბარია ბოთლის როლაზე, რომელიც არავის მოხვედრია. სწორედ მან მოყვა რა პირობებში ამუშავებენ ქალებს გონიოს საროსკიპოებში და როგორ აიძულებენ მათ მოემსახურონ თურქეთიდან გადმოსულ კლიენტებს, რომელთა ის ერთ-ერთი ტრაპზონის მერიც იყო. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გონიოელებმა სასტუმროებში საროსკიპოების გახსნა მეორედ გააპროტესტეს. ბათუმის მერისგან პროსტიტუციის სახლების დახურვის შესახებ შეუცრულებელი დაპირების შემდეგ ადგილობრივებმა მიმართვის ადრესატები შეცვალეს. თქვით მიხეილ სააკაშვილს და ვანო მერაბიშვილს მისცენ გონიოს პოლიციას ბრძანება, რომ ეს ბარდელები დაკეტონ. თუ არ იქნა ესენი ღონისძიება მიღებული, რომ ეს გაიყაროს და ბორდელები დაიხუროს, მეც იძულებული გავხდები, რომ ჩემი სახლიც გავაკეთო ისე ბორდელად და წავიდე გონიოდან. აჭარის ზღვისპირეთში კანონსაწინააღმდეგო ფაქტებზე ადგილობრივი პოლიცია თვალს ხუჭავს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ბათუმის ოფისში უკანონობაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. იმავე საცხადებს სამღვდელოებაც. ელემენტარულად, აი ვერაფერს ვერ გახსნის მოქალაქე ქვეყანაში, თუ ის ხელისუფლებასთან არ არის შეთანხმებული, ხო? და ასეთი სახლების გახსნას, რა თქმა უნდა, მათ პასუხისმგებლობის ქვეშ დგას. და მოსახლეობა ამას ითხოვს ნამდვილად. მოქალაქეებს უფლება აქვთ აბსოლუტურად სამართლებრივი მიმართონ გონიოს პოლიციის დაწესებულებას და შესაბამისად გონიოს პოლიცია ვალდებულია ესეთი უმსგავსო ფაქტები აღკვეთოს. ახალგაზრდა იურისტების ყურადღება იმანაც მიიპყრო, რომ ერთ-ერთი საროსკიპოს ყოფილი თანამშრომლის პროცესი ხულიგნობის ბრალდებით ისე გაიმართა, რომ მას ადვოკატი არ ჰყოლია. გაზეთ ბათუმელებში ფიქრობენ, რომ ეს ამ გოგონას მიმართ პოლიციის შურისძიება იყო. სწორედ მან ისაუბრა გამოცემასთან გონიოში ტრაფიკინგის ფაქტებზე. პოლიციელმა თქვა პროცესზე, რომ ეს იქნება დავაპატიმროთ ეს ქალი, რადგან ეს იყოს საჩვენებელი დასჯაო და მე მგონია, რომ ეს მართლაც საჩვენებელი დასჯა იყო იმ ადამიანის მიერ განხორციელებული, რომელიც ამხილა ამ გოგონამ ტრაფიკინგში. აზერბაიჯანის მოქალაქე გოგონა, რომელსაც ასლარიანი ჯარიმის გადახდა დააკისრეს, მედიასთან ურთიერთობაზე უკვე უარს აცხადებს. ახლა მისი მთავარი საზრუნავი სამშობლოში უსაფრთხოდ დაბრუნებაა. ქალბატონი, რომელიც დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში ხულიგნობის ბრალდებით გაასამართლეს, გონიოში გახსნილი ათეულობის საროსკიპოს სექს მუშაკებიდან ერთადერთი იყო, ვინც მედიას იქ არსებულ სიტუაციაზე დამატებითი ინფორმაცია მიაწოდა. 21 ივნის გაზეთ ბათუმელებისთვის მიცემულ ინტერვიუში ის აცხადებდა, რომ ქალბატონს უწევდათ არაერთი სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის ატანა, როგორც საროსკიპოების მეპატრონეებისგან, ასევე მათი კლიენტებისგან. მათი გარაჭმევდნენ, არაძლებდნენ უფლებას ახლობლებთან დაერეკათ, რაც პრინციპში საშუალება გახდა იმისა, რომ საუბარი
საუბარი დაწყებული იყო არა მარტო პროსტიტუციის, არამედ ტრაფიკინგის თემაზე. დღეს ეს ქალბატონი გაასამართლეს იმის გამო, რომ პოლიციელის მტკიცებით მან ერთ-ერთ კაფეში იჩხუბა და შემდეგ უმისამართლოდ ისროლა ბოთლი. ჩვენი კორესპონდენტი, ბათუმის ბიუროს წარმომადგენელი ნათია როკვა ესწრებოდა სასამართლო პროცესს. მისი თქმით, მოსამართლე თემურ გოგოხია არ დაინტერესებულა თუ რატომ არ ყავდა ამ ქალბატონს ადვოკატი. მან უტყუ არ მტკიცებულებად მიიღო პოლიციელ იმედა დიასამიძის მტკიცება და ჩვენება და ეს ქალბატონი კანონმდებლობად ცნობ. აჭარაში ტრაფიკინგისა და პროსტიტუციის თემებზე პირველი რეპორტაჟი მეცხრე არხის ბათუმის ბიუროს კორესპონდენტმა ნათია როკვამ მოამზადა. ეს რეპორტაჟი ჩვენს ეთერში 18 ივნის გავიდა. სწორედ იქიდან მოყოლებული მოსახლეობა, რომელიც გონიოში ცხოვრობს, ითხოვს ხელისუფლებისგან სასწრაფოდ მოხდეს ამ საროსკიპოების დახურვა, თუმცა მათ მოთხოვნას ასე ვთქვათ, არავინ არ უგდებს ყურს. მადლობა, ეს მახაშ ყადუა იყო. თქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ოცნობზე FM 98. ქართული ოცნების თელავის რაიონული ოფისის კოორდინატორ გიორგი პატაშვილს დაუდგენელი პირები ფიზიკურად გაუსწორდნენ მას ჯერ სცემეს, შემდეგ კი თავის არეში ბლაგვის საგანი ჩაარტყეს. შემთხვევა თელავში სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე 5 საათზე მოხდა. პატაშვილი კუთვნილი ავტომანქანით ტაქსაობდა, რა დროსაც ორი ახალგაზრდა მანქანაში ჩაუშდა დანიშნულების ადგილამდე. მისვლის შემდეგ მათ პატაშვილს ჯერ სცემეს, შემდეგ კი ლიკვიდაციით დაემუქნენ. თავდასხმელები გიორგი პატაშვილის კან ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის შეწყვეტას მოითხოვდნენ. იდაპირ მიწეს, ცოტახანი ჩაუმძანით დაბლავ. შენ ბევრჯერ გაგაფრთხილეთ, რომ ივანიშვილის პარტიიდან წამოდიო. ხომ გაგაფრთხილეს ამასინაც ბიჭებმა, ვერ გაიგეო. ჩვენ ვართ თბილისიდან ახლა ჩამოსული სპეციალად შენი გულისთვის. ვინ ახართ მეთქი საერთოდ? ჩვენ ვართ კუდის თანამშრომლები. რატოფი მოყანილია ჩივილებით, რომ აქვს დრამა მიღებული უცხო პირებისაგან, აღენიშნება ექსკორიაცია კეფის არეში და ჰემატომები შუბლისა და მარცხენა თვალბუდის არეში. დაზიანებები მსუბუქი კია, მძიმე დაზიანება არ აღენიშნება. მოხდა პატაშვილი გიორგის სამედიცინო შემოწმება, თქვენ შედეგი უკვე იცით. ახლა ჩვენ მივდივართ თელავის შინაგან საქმეთა რაი განყოფილებაში, დაზარალებული ჩვენების მისაცემად დანარჩე, შემდეგ მოახსენებთ. ერთი კვირის წინ გაუჩინარებული პოლიციელის ლაშა კურტაინძის დედა მეცხრე არხის კადრებში შვილის ერთ-ერთი გამტაცებელი ამოიცნო. დედა იხსენებს, რომ გატაცებიდან 3 დღის შემდეგ რამდენიმე წუთით სახლში დაბრუნებულ შვილს თან პოლიციელი ახტა, რომელიც მას ბერიაშულად გაეცნო. ეს პირი კურტაინძეების სახლში მეორედაც გამოჩნდა, თუმცა ამჯერად ის უკვე ლაშა კურტაინძის ცოლის აყვანის სპეცოპერაციაში იღებდა მონაწილეობას. სპეცოპერაციის კადრები, სადაც ზებნაში მყოფი პოლიციელის ლაშა კურტაინძის მეუღლე მეცხრე არხში წერილის მიტანიდან 1 საათში აყავთ ტელეკომპანიის ჟურნალისტებმა გადაიღეს. კადრებში სპეცოპერაციის მონაწილე სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილი 4 ახალგაზრდა ჩანს, მათ შორის ერთ-ერთი შეიარაღებულია. ესენი ვინ არიან? სამართალდამცავები არიან თუ კრიმინალები არიან? სწორედ ამ კადრებში ამოიცნო კურტანიძის დედამ სავარაუდოდ ერთ-ერთი გამტაცებელი, ვინმე ბერიაშვილი, რომელიც მას გაეცნო როგორც შვილის თანამშრომელი კასპის პოლიციიდან. ეს პიროვნება ვნახე ორჯერ რა მე. ერთხელ რომ ჩემ შვილს მოყვავით, რომ თანამშრომელი დედა ის ჩემი კასპის თანამშრომელი არისო, მეორეჯერ იყო კიდევ მერძლის ასაყვანად რომ მოვიდნენ, ისო ეს ბიჭი მოვიდა მაშინ. ჩვენო თანამშრომლები ვართ ლაშასიო რა. ეს პიროვნება არის ბერიაშვილი გვარად. უკაცრავად, რატომ დააკავეთ? სწორედ ბერიაშვილი იყო ერთ-ერთი, ვინც ოჯახის წევრების თქმით სპეცოპერაციის დროს უხეშობით გამოირჩეოდა. მათთვის არაუხსნიათ მიზეზი, რის გამო აკავებდნენ ლაშა კურტანიძის მეუღლეს. ლაშა კურტაინძის წერილის გასაჯაროების შემდეგ ოჯახის წევრები შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსან გიორგი გერეჩკორის ვიდეო კადრებში გამოსახული ვინმე ბერიაშვილისა და ერთ-ერთი თანამშრომლის ქურივიშვილის დაკითხვას ითხოვენ. ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ გამოძიება უნდა დაინტერესდეს შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის უფროსის შოთა როსტიაშვილის დაკითხვითაც. სწორედ მან გაუშვა აჭარაში მივლინებით 27 წლის პოლიციელი ლაშა კურტაინძე, რომელიც მოგვიანებით როგორც წერილში აღწერს სამინისტროს თანამშრომლებმა გაიტაცეს და აწამეს. გერეჩკორმა და მისმა ბანდიტური მენტალიტეტის ხელქვეით თემა გამიტაცეს ყარიათიდან, სადაც თვითონ მივლინებით ვიყავი და ამიყვანეს ტყეში და მოღალატის სტატუსით ფიზიკურად გამისორდნენ. კურტანიძის წერილთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროში მეორე კვირა კომენტარს არ აკეთებენ. თემაზე არ საუბრობენ ლაშა კურტანიძის უკვე ყოფილი თანამშრომლები კასპის პოლიციაში, სადაც აღმოჩნდა, რომ ვიდეო კადრებზე აღბეჭდილი ვინმე ბერიაშვილი იქ საერთოდ არ მუშაობს. კურტანიძის საქმეში სახალხო დამცველი ჩაერთო.
Cartulio Snabism Hardam Chair of the Political Initiative, Zazola Grzel, the Bahal Kalakshi Coalitis, Offices, Mepatrones, or Tuanit in Astari Patim Rabaholo Ahmed, as she Cartulio Snabish Tavis Supros, Odzdohu to Driani Patim Rabasheo Partes, or Vesak Miss Motsweb, sorry, Dria Ushe, the Godzev Training Adam Revich Gupi, Advocate Vimotsweb, Sajovino, but the Political Devna, the Saubrobe. Ახალციხის ციხის ქართული ოცნების ოფისის მეპატრონეს ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს. გიორგი მხჩიანი ორი დღის წინ დააკავეს და ბრალად კუთვნილი ოფისის უკანონო პრივატიზაცია წაუყენეს. ბრალდებულმა ფართი რამდენიმე წლის წინ არტა შახმახიანისგან შეიძინა. შახმახიანს ორი დღე უშედეგოდ ეძებს ჩვენი გადამღები ჯგუფი. ამ მტკიცებულება არანაირი ისეთი არ ჰქონდა წარმოდგენილი პროკურატურას, რაც დაადასტურებდა ამ პირის დამნაშავებას მოწმობის საქმეზე, მაგრამ ეს არ გაითვალისწინეს. ჩვენ შევთავაზეთ პროკურატურას გირაო 10000 ლარის სოდენობით. Არ დაგთანხმდნენ, როდესაც ის გაწევდნენ და შენს პარტიაში და გადაწყვეტ ამ შენობის მოქირავებას, მაშინვე დაუწყეს პრობლემების შექმნა და გააფრთხილოს პირდაპირ პიროვნებამ, პირდაპირ გააფრთხილა, რომ თუ ოფისი გაიხსნებოდა, მას დააპატიმრებდა. ქართული ოცნების მეორე მხარდამჭერი, რომელიც მეორე დღე დაპატიმრებულია, ოცნების ახმეტის შტაბის უფროსი ზაქარია ქინქლაძეა. მისი დაკავება სოფელ ქისტაურის საკრებულოს თანამშრომელთან შელაპარაკებას მოჰყვა. Საქმეში არ არის მოწმეთა ჩვენებები, ანუ მტკიცებულებები არ არსებობს საქმეში, სასამართლოს ხდომის მიმდინარეობის დროს და თვითონ სასამართლოს ხდომის საქმეშიც არ არსებობს მტკიცებულებები. ინციდენტის ადგილის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მაღაზიის გამყიდვლები ამბობენ, რომ გუშინ მთელი დღის განმავლობაში გარეთ იმყოფებოდნენ, თუმცა ხმაური არ გაუგიათ. არაფერი არ გამიგია აბსოლუტურად, რა ვიცი, გაკიკარიგე რაც მოხდა, მაგრამ არაფერი ისეთი არ არ ჩხუბი გამიგია, ისეთი აურზაური, პროტი ბავშვი კითხე და ზაქროებნებოდაო, რომ ისე რა ქვია, მანქანა გადააყენეო. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ოფიციალურ მოწმედ დასახელებული ტრისტან ბერძენიშვილი და მერაბ მაისურაძე კი ჯერჯერობით არ ჩანან. ჩვენი ინფორმაციით, ტრისტან ბერძენიშვილი, რომელიც საქმეში ფიგურირებს, არის გამომძიებელ მიხეილ ბერძენიშვილის ბიძა, რომელსაც ჩაბარებული აქვს ზაქარია ქინქლაძის საქმე. ბრალდებულების ადვოკატები ორივე საქმეს პოლიტიკურ დევნად აფასებენ და გასაჩივრებას გეგმავენ. Tertulis municipality, Sakrabulos, Tavzobaris, Moadglis, Tavdobida, Mevlut, Brega, the Moxnes, Kazatskoteleba, Sakrabulos, Umrales, Obam, Dreonel, Stomazem, Miro, Romel, Hamaurit, Mimdinarobda, Sakrabulos, Rigares, Stoma, Mashem, the Gdainish Narats, Brega, them Gasul, Kurashigagata, Gans, Hadabamos, Sakloba, the political initiative, Zetoli Shesahab, Tavzomaris, Opili, Moadgle, Mishnevs, from Missigata, Suplebas, political, Shahadulebis, Gava, Mokhtatunsa, Brega, the Agnishnams, from Artful Shikopila, Romelime parties, every dam, Jamatas, Arts, and Party, Ashara, is that every animal. Რაიონში არ არსებობს ხალხი, რომელთანაც მე შეხვედრა არ მქონდა. Პოლიტიკური რეპრესიების კიდევ ერთი მსხვერპლი საგარეჯოს რაიონის საკრებულოს თანამშრომელ ქეთევან გილაშვილს სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერა მას შემდეგ მოსთხოვეს, რაც მისი მეუღლე კოალიცია ქართულ ოცნებაში გაწევრიანდა. Პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურის დაკარგვის შემდეგ გილაშვილმა სასამართლოს მიმართა პირველი მოსმენა ხოლ საგარეჯოს რაიონულ სასამართლოში გაიმართება. Ქეთევან გილაშვილი საგარეჯოს რაიონის საკრებულოში 9 წლის განმავლობაში მუშაობდა. ყვება რომ მას შემდეგ რაც მეუღლე მიხეილ ქლივიძე კოალიცია ქართული ოცნების აქტიური წევრი გახდა, სამსახურში პრობლემები შეექმნა. მე დამისვე საკითხი 13 მარტს, რომ უნდა დამეწერა განცხადება და წავსულიყავი სამსახურიდან. მანამდე შემომთავაზეს, ჩემს მეუღლეს დაასაქმებდნენ გამგეობაში და თუ დათანხმდებოდა, მეც დავრჩებოდი სამსახურში. თუ არადა ჩემი მუშაობა არ გამოდიოდა. გილაშვილმა ხელმძღვანელობის შეთავაზებაზე უარი განაცხადა და არც წასვლის შესახებ დაუწერია განცხადება. რამდენიმე კვირაში ის გამგებლის მოადგილე გოჩა ჩერქეზიშვილმა დაიბარა და განთავისუფლების შესახებ ბრძანება გადასცა. როდესაც გავარკვიე, რის საფუძველზე გამათავისუფლეს, ეს იყო განცხადება, რომელიც დამაწერინეს წლების წინ, მათ შორის ყველა ჩემ თანამშრომელს დააწერინეს იმ მიზეზით, რომ ვითომ უნდა მომხდარიყო რეორგანიზაცია სამსახურში და ამას არ ეწერა თარიღი.
საკრებულოში ამტკიცებენ, რომ თანამშრომელი პირადი განცხადების საფუძველზე გაათავისუფლეს, თუმცა არ განმარტავენ ეს განცხადება როდის ან რა გარემოებაში დაიწერა. მაგ მოგმართავ საკითხის განსახილველად, მაგრამ იმის გამო, რომ აღნიშნულ კანონმდებლობის შესაბამისად ეს არის სასამართლოს პრეროგატივა, საკითხი შესულია სასამართლოს და სასამართლო სანამ არ დამთავრდება, მანამდე ალბათ ზედმეტი იქნება რაიმე კომენტარის გაკეთება. დაზარალებულმა დახმარებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია ქომაქს მიმართა. ორგანიზაციის იურისტებისა და თავმჯდომარის განცხადებით გილაშვილის გათავისუფლებისას საკრებულომ კანონი დაარღვია. ეს ძველი განცხადება ამოიღეს, რომელსაც სულ სხვა დაწესებულება ერქვა მაშინ და ეხლა სულ სხვა სახელი აქვს. აი ესეთ ტყუილთან გვაქვს საქმე, რომ სულ სხვა თარიღით და სულ სხვა დაწესებულებიდან იქნა ეს ქალბატონი განთავისუფლებული. კეთევან გილაშვილის საქმე ამჟამად საგარეჯოს რაიონულ სასამართლოშია. პირველი მოსმენა კვალ გაიმართება. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ამომრჩეულთან მორიგი შეხვედრა გამართეს. დავით ბაქრაძე და გიგი უგულავა დღეს კლუბ ტრიუმფში მეწარმეებს შეხვდნენ. პარლამენტის თავმჯდომარისა და თბილისის მერის განცხადებით მათ მხოლოდ ანგარიში ჩააბარეს მეწარმეებს და მათთვის მოსახლეობის დასაქმება ან სხვა სახის დავალებები არ მიუციათ. შეხვედრის დასაწყისში გიგი უგულავამ უმუშევრობის დაძლევის, ხელმისაწვდომი ჯანდაცვისა და ინფრასტრუქტურის განვითარების აუცილებლობაზე ისაუბრა. ასევე აღნიშნა, რომ სახელმწიფო შემწეობით სიღარიბის დაძლევა შეუძლებელია და ამისთვის სამუშაო ადგილების შექმნა აუცილებელი. შეხვედრა 15 წუთის შემდეგ ჟურნალისტებისთვის დახურული გახდა. არც არაფერი დაგვევალებია, არც არაფრით გაუმასპინძლები ვართ, არც არაფერი გადაგვიცია საჩუქრად, ასე რომ ეს იყო შეხვედრა, რომელსაც მე დავარქმევდი ხალხისთვის და ამ შემთხვევაში მეწარმეებისთვის ანგარიშის ჩაბარებას, რა ხდება და რის გაკეთებას ვაპირებთ ქვეყანაში. თქვენ როგორ ძნებავთ ისე გაშიფრეთ? არამედ დირექტივებზე საერთოდ არ იყო საუბარი, საუბარი იყო პრობლემებზე და მის გადაჭრის გზებზე. არაფერი, ძირითადად ისეთი არაფერი გაგვაცნეს, პერსპექტივები რა შეიძლება გაკეთდეს და ეგეთი რაღაცაა. პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრს დღეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. ვალერი გაბელია 23 ივნისს იქნა დაკავებული, მას ბრალად თაღლითური გზით $10,000 მითვისება ედება. გაბელიას თანაპარტიელები დაკავების ფაქტს მის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. ვალერი გაბელიას საქმის განხილვა რუსთავის სასამართლოში დღეს შედგა. პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრი ვალერი გაბელია სამართალდამცავებმა ბახტრიანის ქუჩაზე საცხოვრებელ სახლთან დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გაბელიამ 2009 წელს ორ ადამიანს მოტყუებით გამოსძალა $10,000, იმ პირობით, რომ მათ ნათესავს ნასამართლეობას მოუხსნიდა. ვალერი გაბელიამ ფიჯან ალიევისა და ჰაბიბ ბაშავისგან მათი ნდობის ბოროტად გამოყენებით თაღლითურად მიისაკუთრა $10,000, რის სანაცვლოდ დაპირდა, რომ მათი ნათესამი ნასიბ იბრაგიმოვი გავლენიანი ნაცნობების მეშვეობით მოხდებოდა შესაწყალებელ პირთასიაში. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარე წლის 23 ივნისს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის მიერ ვალერი გაბელია დაკავებული იქნა ბრალდებულის სტატუსით. ვალერი გაბელიას თანაპარტიელები ოფიციალურ ვერსიას არ ეთანხმებიან და მის დაკავებას პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. ეს იყო წმინდა პოლიტიკური აქტი, ხელისუფლებას ჯირის პოლიტიკურად არასასურველ მოწინააღმდეგეებს ან ოპონენტებს. ახლა შესაძლებელი ადვოკატსა თქვა, რომ ბატონი ვალერი იყენებს დუმილის უფლებას. ეს არის პოლიტიკური ნიშნით დაკავებული. ჩვენს მიმართ მართლა ხორციელდება ისეთი ღონისძიებები, რომლებიც არადემოკრატიულად თვლით. რუსთავის სასამართლომ ვალერი გაბელიას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა დღეს შეუფარდა. დაკავებულის ადვოკატი და ოჯახის წევრები სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებენ. გამოძება მიმდინარეობს საქართველოს სიცხვის სამართლის კოდექსის 190 მუხლის მესამე ნაწილით. ეს მუხლი ითვალისწინებს საჯარს 6 წლიდან 9 წლამდე და კვალიფიცირდება თაღლითობის სახელწოდებით. ბატონი ვალერი თავს არცნობს დამნაშავედ, იყენებს ამ ეტაპზე მისის კანონით მინიჭებულ დუმილის უფლებას. ჩვენ არ დავტოვებთ არცერთ ინსტანციას, არცერთ საერთაშორისო და ვაუწყებთ აუცილებლად იმას, რომ რაც ხდება დღეს საქართველოში. 62 წლის ვალერი გაბელია ამ დროისთვის გლდანის მერვე საპყრობილეშია გადაყვანილი. ცირკის ტერიტორიაზე მეცხრე ახმა ახალი ტაქსების ადგომი აღმოაჩინა. არის ეჭვირო, მალე ბაზარზე გამოჩდება თეთრი ფერის რენოს მარკის მანქანები, რომელმაც თბილისში სხვა ტაქსები უნდა ჩაანაცვლოს. მერიაში აცხადებენ, რომ თეთრი ტაქსები მათ არ ეკუთვნით, თუმცა დიდი ხანია ვრცელდება ცნობა, რომ ქალაქში ყვითელი მიკროავტობუსების მსგავსად ახალი ტაქსები უნდა შემოიყვანონ, რაც ყველაზე მეტად კერძო ტაქსებს დააზარალებს. შესაბამისად გაიზრდება მგზავრობის ფასიც. მარტო თბილისში 50,000-მდე კერძო ტაქსია, რომელთა მძღოლებისთვის საკუთარი მანქანა ერთადერთი შემოსავლის წყაროა. ეს ტაქსები მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ცირკის მიმდებარე ტერიტორიაზე დააფიქსირა. თუმცა რამდენიმე წუთში ჯგუფთან ტერიტორიის დაცვის სამსახურის თანამშრომლები მივიდნენ კამერის გამორთვა და ტერიტორიის სასწრაფო დატოვებას თხოვეს. ჯე გამორთეთ თუ გნებათ, თუ საერთოდ დაგელაპარაკოთ. რა გნებავთ, გავარკვიოთ და მე
Кардзат Аксабис Мцхолема информация циркис мимдебаре территориазе, ахалит Аксабис Каллагеби Шесахеб, укуа ицьян да овалдра, рахат цулиле басэлло дебия. Уима угарило, а укмену магремес, мсоплио шиарани арсат, асети рагацаро, каа укмунда. Майнда манчунта шемою дубе. Каа уиге, чорис донезоро, уне шемою танук, шемою панун манхане бюра. Транспортис пробкавширებში ცირკის ავტოსადგომზე განთავსებულ ტაქსებზე არაფერი იციან, თუმცა ამბობენ, რომ არ არის გამორიცხული კერძო პირებმა ტაქსები კონკრეტული ტიპის მომსახურებისთვის შემოიყვანონ. Თუ ეს ქვეყანა ჩალეთარი გადახურული და ხვალე რეფორმა გამოცხადდა და მანქანები უკვე ჩამოყვანილია, ცოტა არარეალურად მიჩვენება. მანქანები მაგ შემთხვევაში მაგის მერე უნდა ჩამოყვანონ და რეფორმას გამოაცხადონ. მერიაში აცხადებენ, რომ ტაქსების შემოყვანასთან მათ არანაირი კავშირი არ აქვთ. ეს არის უკვე მიზან მიმართული ჭორი, რომელიც უკვე არაერთხელ გაისმა. ჩვენ თქვა არაერთხელ განაცხადეთ, როგორც შესაბამისად სამსახურებო, ასევე მე არაერთხელ იმ შესახებ, რომ არავით არის შეხება ტაქსებთან ჩვენ არავა. ტაქსების შემოყვანისა და კერძო ტაქსების გაუქმების შესახებ ხმები ბოლოს რამდენიმე კვირის წინ აგორდა. მაშინ ტაქსის მძღოლებმა აქციაც მოაწყვეს. პარტია მომავალი საქართველოს ლიდერი გიორგი ლაღიძე აცხადებდა, რომ მერიას შვილობილი კომპანიების შექმნა ჰქონდა გადაწყვეტილი. ეს იქნება ერთ ფირმაში გაერთიანებული ეს ტაქსები და აიკრძალება ყველა კერძო ტაქსი დედაქალაქში. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ეს მოხდეს არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდგომ. თბილისში 50000-ზე მეტი კერძო ტაქსია. ცხოლების ნაწილი თბილისში სამუშაოდ რეგიონებიდან ჩამოდის და ოჯახს ამ საქმიანობით არჩენს. რაბედი ეწევათ მათ ახალი ტაქსების სერვისის ამოქმედების შემთხვევაში გაურკვეველია. საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელი გრიგოლ ვაშაძე უკრაინულ გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუში არ გამორიცხავს, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება მოუგვარებელი ტერიტორიული კონფლიქტებით მოხდეს. ექსპერტების განცხადებით, ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ასეთი განცხადება პირველად გაჟღერდა. მათი აზრით, თუ საქართველო ამ პრინციპით ნატოს წევრი გახდა, მაშინ მას თავის ტერიტორიაზე უარის თქმა მოუწევს. ნატოს წესდების მიხედვით კი ქვეყანა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი შეიძლება მხოლოდ მაშინ გახდეს, თუ კი მას ტერიტორიული პრობლემები არ აქვს. გრიგოლ ვაშაძის უკრაინული გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუსთან დაკავშირებით თემატებითი კომენტარი საგარეო უწყებაშიც გაკეთდა. თუ კი ვინმე და რა თქმა უნდა ეს პირობებში არის მესამე ძალა რუსეთის ხალხის სახით, ასე თქვათ, ერთგვარ ბარიერა წარმოქმნის, წარმოშობს ან და წარმოუდგენს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრ ქვეყნებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემას, არსებობს სამართლებრივი პრეცედენტი. რატომ არიან თბილისში დარწმუნებულები, რომ ალიანსი მიიღებს საქართველოს თავის რიგებში, მიუხედავად იმისა, რომ მისი ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია? იმიტომ, რომ ნატოს წევრ სახელმწიფოებს მშვენივრად ესმით ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის რუსეთის მცდელობა მოიპოვოს ვეტოს უფლება, რათა საქართველო ნატოში ვერ გაწევრიანდეს. 1955 წელს სამართლებრივი პრეცედენტი შეიქმნა, როცა გერმანია ნატოში შევიდა, მისი ტერიტორიის მესამედი ოკუპირებული იყო. შეძლებს თუ არა საქართველო ნატოში გაწევრიანებას აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მოუგვარებელი კონფლიქტებით? რუსეთში საქართველოს ყოფილი ელჩის ზურაბ აბაშიძის განცხადებით ეს მხოლოდ თეორიულად არის შესაძლებელი. შეიძლება ჩვენ დავუშვათ ესეთი რაღაცა, რომ საქართველო მიიღონ ნატოში სამართლებრივად საერთაშორისო საზოგადოებრიობის მიერ აღიარებულ მის საზღვრებში. De facto ის ვერ გააკონტროლებს ტერიტორიას. იმიტომ არ ვიცით ჩვენ რა ვითარება იქნება იმ პერიოდისათვის, როდესაც ჩვენ რეალურად აი ამ ზღვარს მეუახლოვდებით. ექსპერტთა ნაწილი ფიქრობს, რომ თუ საქართველოს ნატოში გაწევრიანება ტერიტორიული კონფლიქტების მოგვარებამდე მოხდება, მაშინ საქართველო ოკუპირებულ ტერიტორიებს სამუდამოდ დაემშვიდობება. ნატოში საქართველოს შესვლა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გარეშე ნიშნავს იმას, რომ საქართველო სამუდამოდ დაემშვიდობება ამ ტერიტორიებს. ნატოში შესვლა საქართველოსი დაკარგული ტერიტორიების გარეშე ნიშნავს იმას, რომ დე იურე უკვე მსოფლიო აღიარებს საქართველოს იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც იგი შევა ნატოში. მე ვაშაძის კრიტიკას ნამდვილად არ დავიწყებ, იმიტომ რომ სხვანაირად ის ვერ იწოდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ვაშაძის ნათქვამში უკან გამოჩნდა ხელისუფლების დღევანდელი უსუსური მდგომარეობა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთან მიმართებაში. ნატოს ჩიკაგოს სამიტის დასრულებისთანავე საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ 2014 წლისათვის ნატოს მომდევნო სამიტზე ალიანს გაუჭირდება იმის ახსნა, თუ რატომ არ იღებს საქართველოს საკუთარ რიგებში. სირიის არმიას სამხედრო ობიტოვებენ, ბაშარ ასადის ჯარისკაცები ბრძოლაზე უარს ამბობენ და თურქეთში პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვენ. სამხედროებთან ერთად ქვეყანას სამოქალაქო პირებიც ტოვებენ. თურქული სამხედრო თვითფრინავის ჩამოგდების გამო ანკარა ნატოს საბჭოს შეხვედრას ითხოვს. ევროკავშირი კი ინციდენტს გმობს და სირიას სანქციების გამკაცრებით ემუქრება.
Ერთი გენერალი, ორი პოლკოვნიკი და 33 სხვადასხვა რანგის ჯარისკაცი. ასადის მთავრობის ბრძანების შესრულების ნაცვლად სირიელმა სამხედროებმა თურქეთის საზღვარი გადაკვეთეს. ჯარისკაცები ოჯახის წევრებთან ერთად დაიცვა. სირიის არმია დაიღალა. ერთი წელი და 4 თვე აიბრძვის. ჯარი ფსიქოლოგიურად გატეხილია. რეჟიმი არმიის 60%-ს ვეღარ აკონტროლებს. მეამბოხეები გაცილებით უკეთეს პირობებში არიან. თურქული მხარე მეოთხე დღეა F-4 ტიპის გამანადგურებლის მფრინავებს ეძებს. კატაპულტირების შემდეგ პილოტები სავარაუდოდ 97 ზღვაში ჩასვიდნენ. სამძებრო ოპერაციაში სანაპირო კატარღებთან ერთად ავიაციაც მონაწილეობს. თურქული ფანტომის ჩამოგდება ევროპელმა დიპლომატებმა მკაცრად დაკვეთეს. მომხდარის გამო შეშფოთებას გამოვხატავთ. წუხვარ ორი პილოტის დაკარგვის გამო. იმედი გვაქვს თურქეთი პასუხისგან თავ შეიკავებს. თუმცა ვფიქრობ სირიასთან დაკავშირებით დისკუსია უნდა გაგრძელდეს. ევროკავშირი რეჟიმის წინააღმდეგ სანქციებს არ შეწყვეტს. ოფიციალური ანკარის მტკიცებით ჩამოგდების დროს გამანადგურებელი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში იმყოფებოდა. თუმცა სირიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით ფანტომის ჩამოგდების მიზეზი სირიის საჰაერო საზღვრის სიღრმეში შეჭრა გახდა. თვითმფრინავს ქვემეხიდან ესროლეს და არა სარაკეტო სისტემიდან. ამ ფაქტს თვითმფრინავის კუძზე არსებული ხვრელი ამტკიცებს. თვითმფრინავი საერთაშორისო წყლების თავზე რომ ყოფილიყო, ჩვენ რაკეტებს გამოვიყენებდით და არა ქვემეხს. თურქული სამხედრო გამანადგურებლის ჩამოგდებას ნატო საბჭო რამდენიმე საათში განიხილავს. ოფიციალური დამასკოს განცხადებით, სირიის არმია ნებისმიერი თავდასხმისთვის მზად არის. ევროკავშირი ეგვიპტის პრეზიდენტად მოჰამედ მორსის არჩევას მიესალმება და ეგვიპტელ ხალხს არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას ულოცავს. ეგვიპტის პოლიტიკურ მოვლენებზე კომენტარი საგარეო საქმეთა მინისტრებმა ლუქსემბურგში მიმდინარე მინისტერიალზე გააკეთეს. ევროპელმა დიპლომატებმა ახალ პრეზიდენტს დემოკრატიული პროცესის გაგრძელებისკენ მოუწოდეს და ეგვიპტესთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს. მოჰამედ მორსი მუბარაკის 30-წლიანი მმართველობის შემდეგ ეგვიპტის პირველი დემოკრატიული გზით არჩეული პრეზიდენტი გახდა. ორმოცდახუთი წელი ქართული თეატრის სცენაზე და 83-მდე ერთმანეთისაგან განსხვავებული როლი მარჯანიშვილის თეატრის წინ დღეს მარლენ ეგუტიას ვარსკვლავს გახსნიან ამწუთებში. კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრში მარლენ ეგუტიას შემოქმედებით საღამო მიმდინარეობს. უკანასკნელი ოცნებები სად გაუშვა. მარლენ ეგუტიას მრავალწლიანი სამსახიობო კარიერა დღეს ვარსკვლავით დაგვირგვინდება. მსახიობისთვის ვარსკვლავის გახსნა სიურპრიზი აღმოჩნდა. ვიფიქრე, მაშაპირებს ვიღაცანო. აბარანაერად რა არის ვარსკვლავი, რა ვარსკვლავი და ეს უფრო მეტი პასუხისგებლობა, მეტი, უფრო მეტი პასუხისგებლობა ჩემი ერისა და ქართული ხალხის წინაშე. სცენაზე პირველად 12 წლის ასაკში დადგა, მას შემდეგ მისთვის თეატრი განუყოფელი ნაწილია. თუმცა ის დროც ახსოვს, როდესაც ტექნიკური უნივერსიტეტის სამშენებლო ფაკულტეტის წარმატებული სტუდენტი იყო. ქალბატონი ცესია ელისაშვილი, რომელიც მეჩიჩინებოდა, რომ დაანებე თავი ამ მშენებლობას, დაანებე თავი ამ მშენებლობას და წადით თეატრალურად, წადით. და ერთშენიერ დღეს ილეთავაძე მითხრა: გადმოიტან ბიჭო, საბუთებსო. მოუთხარი, გადმოიტან. წალედი გებეში, ავიღე ჩემი საბუთები და ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტს. ანტიგონე, ქაქუცა ჩოლოყაშვილი, ჰაკი აცბა, იავნა ნამრახკმნა, უძინართამზე, დათა თუთაშხია. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ფილმებისა და სპექტაკლებისა, სადაც საქართველოს დამსახურებულმა არტისტმა ითამაშა. დღეს მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე მარლენ ეგუტია ორი მნიშვნელოვანი როლით დარტყა. ეს არის აბსოლუტურად ინდივიდუალური მსახიობი, თავის ინდივიდუალური მონაცემებით, ფანტასტიკური ხმით, რომელიც მას გამოარჩევს აბსოლუტურად ყველა მსახიობისგან და აი რაღაც არაჩვეულებრივი ცვალებადობა როლი და როლამდე. მე ძალიან მიხარია, რომ მარლენს დაუფასდა ის შრომა, ის ერთგულება. ის თვითონ პიროვნულად არის მერე მარლენი ძალიან კარგი პიროვნება. კარგი პიროვნება, კარგი მსახიობი, კარგი მეგობარი და ულოცავ მას აი ამ წვიმალე დღეს. საქართველოს დამსახურებული არტისტის მარლენ ეგუტიას ვარსკვლავის გახსნით მარჯანიშვილის თეატრი დღეს 84 სეზონს დახურავს.
Santa Esperanza, Shimtaral Georgi Maisura, this Ahalitsignis presentatia Shedga, Dakarguli context, Tabi, Sebis Ganshem Garik Rebulia, Romashis Autori, Vardebis Revolucia, the Dasalur, the Rebuleb of the Sabjota Epocasada, Religia, the Saubrops. Dakarguli context, Tabi Georgi Maisura, this Meot Hetsignia. Journal Schal Chocolate Damage to Lesebs, Tavi, Estat Moukara, the Tignet Camosa, Esarts Hatruli Nazarmoebia, Tarts Documentary Masala, a Supralutun Shaloba, in context of the Romulus Horeba Shirshira Twatabit. როდესაც კითხულობ წიგნს, თუ არ გეტკინა, თუ არ აგაღელვა და თუ არ შეგაწუხა რაღაც გარკვეული სულიერი დისკომფორტი არ განიცადე, მაშინ ეს ყოფილა ყვითელი პრესა, ეს ყოფილა ბულვარული ლიტერატურა. ავტორი წიგნში დასავლეთის ღირებულებებზე საუბრობს. გიორგი მაისურაძემ უკვე ზუსტად იცის, რა ტიპის მკითხველი ეყოლება. ყველა ადამიანი, ვინც დაინტერესდება ამ თემატიკით და ვინც მზად არის კრიტიკული დამოკიდებულება ქონდეს თანამედროვეობის მიმართაც, საქართველოს წარსულის მიმართაც და იმ ღირებულებათა სისტემის მიმართ, რომელთაც დღეს ვარსებობთ, თან ისე თითქოს ეს ჭეშმარიტებები იყოს. Santa Esperanzaში გამართულ წიგნის პრეზენტაციას უამრავი ადამიანი დაესწრო. ჩემი აზრით ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ზუსტი სტილისტურად თუ ემოციურად მცდელობა იმისა, რომ არამხოლოდ კონტექსტებისგან დაცლის სივრცე ამოავსოს ავტორმა, არამედ საერთოდ დაკარგული ეპოქა და დააცოცხლოს. წიგნში მწერალი რელიგიაზეც მსჯელობს. პრეზენტაციის შემდეგ ის კრიტიკას, განსხვავებულ აზრებსა და შთაბეჭდილებებს ელოდება. Та болос Гоги ახალკაცი თავისი матриცით. Მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ ის თავად ისაუბრებს გოგი საღამშვიდობის. საღამშვიდობისა დავიწყებთ კონტროლის პალატის უკანასკნელი გადაწყვეტილებით. Კონტროლის პალატამ როგორც მოგეხსენებათ მიმართა სასამართლოს იმ ისთვის რომ კოალიციაში ქართულოს ნებაში შემოვალი ყველა სუ პოლიტიკური სუბიექტი დააჯარიმოს, მათ შორის არის ხუთი პარტია როგორც მოგეხსენებათ. საერთო ჯარიმა დაახლოებით 2 მილიონი ნახევარ ლარს შეადგენს. Თუკი კოალიციის წევრი პარტიები უარს განაცხადებენ ამ ჯარიმის გადახდაზე, მაშინ მოვლენები შესაძლოა ისევე განვითარდეს როგორც ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში გასულ კვირაში და შესაბამისად დააყადაღონ ყველა პოლიტიკური პარტიის კუთვნილი ოფისები, ანგარიშები, ქონება და ასე შემდეგ. კოალიციაში აცხადებენ რომ ხელისუფლება ხარია ხუცნაშვილი ისაუბრებს ამ თემაზე. კანცემის შემდეგ ნაწილში კვლავ ვისაუბრებთ ამომრჩევლის მოსყიდვაზე, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ვისაუბრებთ დანაკლიაში გამართულ სტუდენტურ ტრეინინგებზე. Studentები აცხადებენ რომ მათ ამ ტრეინინგებში მონაწილეობის სანაცვლოდ ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერას სთხოვდნენ. Tamar Mosiashvili იქნება ჩვენი სტუმარი სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტიდან და გადაცემის ბოლოს განვიხილავთ აფხაზეთის დე ფაქტო რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას, რომელშიც ასახელებს, რომ სანამ მიხეილ სააკაშვილია პრეზიდენტი საქართველოსში დიალოგი, ქართულ-აფხაზური დიალოგი არ აღდგება, თუმცა დიდი შანსია, თუ კი ივანიშვილი და ალასანია ხელისუფლებაში საუბარი შედგეს. მამუკა არის. ასაძე, ნათია ლაზაშვილთან ერთად მეხვალამდე გენხდებით ნახვამს.